ევროკავშირთან საქართველოს თანამშრომლობა ჩემთვის ასოცირდება ეკონომიკურ სარგებელთან, ეკონომიკის გაძლიერებასთან პირველ რიგში. ევროკავშირთან თანამშრომლობა უზრუნველყოფს თავისუფალი სავაჭრო ურთიერთობის დამყარებას ევროკავშირის წევრ ქვეყნებთან და საკმაოდ მსხვილ ბაზრებზე ქართული პროდუქციის ჭდომას წლების განმავლობაში არსებულმა ურთიერთობებმა უზრუნველყო ის, რომ მოხდა ქართული პროდუქციის სტანდარტების ამაღლება და ევროპის ბაზრებზე შეგვაქვს ქართული ღვინო, თხილი, თაფლი, რომლებიც უკვე აკმაყოფილებენ ევროპულ სტანდარტებს. გარდა ამისა, ევროკავშირი უზრუნველყოფს შრომის ბაზრის, ასე ვთქვათ, განვითარებას, საკმაოდ დიდი მოცულობის, ასე ვთქვათ, დაფინანსებას დებს განათლებაში. თუ გადავხედავთ, ასე ვთქვათ, იმ ქვეყნების მონაცემებს, რომლებიც გაერთიანდნენ ევროკავშირში ბოლო წლებში, მაგალითად პოლონეთს, ჩეხეთს და ბალტიისპირა ქვეყნებს, ვნახავთ, რომ საკმაოდ გაზრდილია მთლიანი შიდა პროდუქტის მოცულობა ევროკავშირში გაწევრიანების შემდეგ, ასევე მნიშვნელოვნად გაზრდილია პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოცულობა. საქართველოს აქვს რეგიონში არის ერთადერთი ქვეყანა, სამეზობლოში ერთადერთი ქვეყანა, რომელიც ასე ვთქვათ, რომელსაც აქვს ყველაზე ასე ვთქვათ, კარგი და ახლო ურთიერთობა ევროკავშირთან, შესაბამისად ეს იწვევს პირდაპირ უცხოური ინვესტიციების, ასე ვთქვათ, ზრდას ქვეყანაში, შესაბამისად მნიშვნელოვანია ამ ტენდენციის შენარჩუნება. ბოლო წლების განმავლობაში ევროკავშირის დახმარებით განხორციელდა საკმაოდ მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული პროექტები, საკმაოდ დიდი ინვესტიციები ჩადეს როგორც მაგისტრალების მშენებლობაში, ასევე ჰესების მშენებლობაში, იგივე ენგურჰესის მშენებლობაში საკმაოდ დიდი წვლილი აქვს ევროკავშირს, რაც პირდაპირ, ასე ვთქვათ, უზრუნველყოფს ქართული ეკონომიკის გაძლიერებას, იგივე ვიზა ლიბერალიზაციას, რაც შეეხება ვიზა ლიბერალიზაციამ უზრუნველყო ის, რომ ქართული, ასე ვთქვათ, ბაზრით დაინტერესდნენ დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანიები, რამაც ხელი შეუწყო საქართველოში ტურიზმის განვითარებას და ამის პარალელურად მოსახლეობამ, გარდა იმისა, რომ ტურისტული რაღაც კავშირები დაამყარა ევროპის ქვეყნებთან, ასევე ხელი შეუწყო ბიზნეს კონტაქტების დამყარებასაც. პარალელურ რეჟიმში, ანუ ევროკავშირის ხელშეწყობით პოლიტიკური, ასე ვთქვათ, რეფორმების განხორციელებამ გარკვეულწილად უზრუნველყო საქართველოს კონკურენტუნარიანობის გაზრდა გლობალურ ბაზარზე, რაც დადებითად აისახება ზოგადად მოსახლეობაზე. წლების განმავლობაში ეტაპობრივად ნელ-ნელა ხდებოდა რაღაცა დადებითი პოზიტიური კავშირების დამყარება ევროკავშირთან და ქვეყანამ, ასე ვთქვათ, საკმაოდ დიდი სარგებელი ნახა ევროკავშირთან თანამშრომლობით და ბოლო წლების განმავლობაში, ბოლო პერიოდის განმავლობაში არსებულმა, ასე ვთქვათ, პარლამენტის თავმჯდომარის, პრემიერ-მინისტრის განცხადებებმა უზრუნველყო ის, რომ დადგა საფრთხე ამ, ასე ვთქვათ, სარგებლის დაკარგვის შესაბამისად გამოიწვია ამ ყველაფერმა ხალხის მასობრივი პროტესტი. შესაბამისად საზოგადოება ითხოვს, რომ ქვეყანა დაუბრუნდეს ძველ კურსს, რაც გულისხმობს ევროკავშირთან ინტეგრაციას და ჩვენი, ასე ვთქვათ, მოთხოვნა არის და სურვილი არის, რომ სამომავლოდ საქართველო გახდეს ევროკავშირის წევრი ქვეყანა.